Rikotis uğulta xilze modraoba tavisupali am droistvis sheferxebebi ar fiksirdeba. Mokmedebs gadaadgilebis spetsialuri rejimi usaptqobis miznit ki monitoringi 24 saatian rejimshi khortsildeba. Nino Pisadze gvetqvis rogoria vitareba adgilze. Adiye xalqdgo mis dresas avtan dakavshirebit bunebrivia didia avtomankanebis nakadi, tumtsa am droistvis Rikotis uğeltexilis artsert monakoze satsobi ar aris da avtomankanebi tavisuplad gadaadgildebian. Tavisuplalia modraoba aseve im monakoze sadats 3 dgis cin meçqeri ganitarda mtlianad aris gaqmendili gza da rogorc kadrshi tskhedat musubuki avtomankanebi tavisuplad gadaadgildebian. Satsobebi iqo dilis saatebshi gans კუთრებით აღმოსავლეთიდან დასავლეთით მიმავალ ზოლში და ამ დროისთვის როგორც გითხარით მთლიანად რიკოტის უღელტეხილზე თავისუფლად მოძრაობენ ავტომანქანები. რაც შეეხება სატვირთო მანქანებს, სრულად არის აკრძალული მათი გადაადგილება, ისინი მოძრაობას მხოლოდ ღამის საათებში შეძლებენ. Საპატრულო პოლიციასთან კოორდინირებულ მუშაობაში 24 საათიანი რეჟიმის მუშაობის შედეგად ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ წინა საღდგომოთ მოსახლეობას თავისუფლად გადაადგილება შეძლებოდა დასავლეთ საქართველოსკენ. დღესდღეობით მოძრაობა თავისუფალია. Dilit შეიქმნა დიდი ტრანსპორტის დიდი ნაკადის გამო მცირე შეფერხებები. Amjamat მოძრაობა აბსოლუტურად თავისუფალია მსუბუქი მანქანებისათვის. Ხოლო სატვირთო მანქანები მოძრაობას დაიწყებენ 21 საათის შემდეგ. Არაჩვეულებრივი გზა პრობგებია თორე. Ეს პრობგები ცხოვრებისგან არის გამომდინარე. Არა პროფესიონალები ვერ მიდიან კარგად და ემიდომან. Თორე გზა არის არაჩვეულებრივი. Უსაფრთხოებიდან გამომდინარე ცენტრალურ ავტობანზე რჩება ისევ შეზღუდვების სპეციალური რეჟიმი მოქმედებს. მსუბუქი ავტომანქანები გადაადგილდებიან დღის განმავლობაში დილის 7 საათიდან საღამოს 7 საათამდე, ხოლო 9 საათიდან დილის 6 საათამდე უკვე იმოძრავებენ სატვირთო ავტომანქანები. რაც შეეხება მსუბუქ მანქანებს, ისინი ღამის საათებში გადაადგილება შეძლებენ კვლავ შემოვლითი გომის საჩხერე ჭიათურის გზით. Madlobayız Nino Pisadze iqo.